TV11 ფესტივალი რესტორაცია დივანი და ჩაის ქართული ბრენდი გურიელი წარმოგიდგენთ. გამარჯობა. მოგესალმებით. ნინო, რატო უშვებდა იმიტომ რომ წიგნის გაცემა ერთ-ერთი საუკეთესო მოვლენაა ამ ქვეყნად. სოფო, პირველ რიგში იდეა მომწონა, მეორე წარმოვიდგენენ როგორ გამიხარდებოდა მოხეტიალი წიგნის პოვნა. ნათია მე მაქვს წიგნის პოვნის ინტერესი, მინდა რომ ჩემს მიერ გაშვებული წიგნის აღმომჩენიც გამოჩნდეს და პოვნის შედეგად მიღებული ემოცია დააფიქსიროს. ასე მგონია რომ ხალხს რაღაც დიდი აკავშირებს ერთმანეთთან, როცა ამ საქმეშია ჩაბმული. კეთი, რაღაცის გაზიარება კეთილგანწყობილი გზავნილი და იმის წარმოდგენა რომ ვიღაცისთვის ეს სასიამოვნო მოულოდნელობა იქნება, კარგ განწყობაზე მაყენებს. ნათია, მინდა ეს იდეა და ხალხი ბევრად უფრო საინტერესო მოიცავს ვიდრე პოლიტიკა და ერთმანეთის ლანძღვაგინებაა. მინდა ხალხი გაერთიანდეს. ეს არის პასუხები კითხვაზე, რატომ უშვებენ წიგნებს სახეტიალოდ ადამიანები. ეხლა მინდა შემოგთავაზოთ რამდენიმე ვერსია თუ რატომ შეიძლება ადამიანებმა გაუშვან წიგნი სახეტიალოდ და იყვნენ ამით ბედნიერები და კმაყოფილები. ჩემი აზრით, მე პირველ რიგში მჯერა რომ ყველა ადამიანი არის კეთილი. მოდი აქედან დავიწყოთ. მე მჯერა რომ ჩვენ უბრალოდ გვჭირდება გარკვეული ფორმა, გარკვეული ყალიბი, სადაც შეგვეძლება ამის გაკეთება. თან ისე რომ მივიღოთ ამით სიამოვნება. ცხადია სიკეთესაც აქვს თავისი მასშტაბები, ზომები, დიდი, პატარა არის რა თქმა უნდა, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს საქმე იღებ წიგნს, აწერ წარწერას და უშვებ, ეს არის პატარა სიკეთე, რომელიც ძალიან მარტივად შეგიძლია გააკეთო და რომლისგანაც შეგიძლია არ ელოდო ფიდბექს და რაღაცა ამონაგებს, ასე პირდაპირ მატერიალურ ამონაგებს და რომლითაც შეგიძლია შეცვალო ადამიანების ცხოვრება. ეს არის თამაშის მიმზიდველობის კიდევ ერთ-ერთი სახე. რა თქმა უნდა ეს მასობრივად არ მოხდება, მაგრამ ყველა უშვებს თავის თავში ერთ-ერთ მომენტად ჰოლივუდური ფილმების ზეგავლენის შედეგადაც კი, რომ შეიძლება რაღაცა პატარა იმპულსმა უცებ შემოატრიალოს ადამიანის ცხოვრება, შემთხვევითობა, მას ვთქვათ, უცებ შემოატრიალოს ადამიანის ცხოვრება რადიკალურად. ისინი უშვებენ თავის თავში, რომ ეს შემთხვევითობა შეიძლება იყოს წიგნიც, რომელსაც პოულობს ვინმე დასტრესილი ბანკერი, ვთქვათ, სახლში მომავალ გზაზე, რომელიც ეჭხუბა უფროს და უცებ ხედავს წიგნს, იხრება, იღებს და კითხულობს რაღაც წარწერას მიმართვას მის მიმართ და უცებ შეიძლება არ მოხდება ეს ასე ხშირ შემთხვევებში, მაგრამ შეიძლება რომ მაშინ რაღაც დაატრიალდეს, მეორე დღეს მივიდეს სამსახურში, მაგიდა ამოაყერავოს და წამოვიდეს უკან. ასევე არის აქ თამაშის ფორმა. ცხადია ეს რა ყოფილიყო იდეა, სადაც ჩვეულებრივად წარწერების გარეშე ვიღებთ წიგნებს და უბრალოდ წიგნებს ვტოვებთ სახეტიალოდ, ეს არ იქნებოდა არავითარ შემთხვევაში მიმზიდველი. ადამიანი წარწერით, რომელსაც აკეთებს წიგნზე, ახდენს თვით იდენტიფიცირებას რაღაცა პროცესთან, რაღაცა ტალღასთან, რომელიც საკმაოდ უცებ აგორდა და კიდევ უფრო იზრდება და კიდევ უფრო აქვს მეტი პოტენცია, რომ მოიცვას საკმაოდ დიდი ტერიტორიები. წარწერა არის პირველ გვერდზე, წიგნის პირველ გვერდზე არის თვით გამოხატვის ძალიან კარგი სივრცე. არეალი, უფასო თვით გამოხატვისთან აქ არ ჭირდებათ რაღაცა გარკვეული ღონისძიებების გატარება, რომ აქ მოხვდნენ. ისინი აქ მნიშვნელობა არ აქვს, როგორი ზოგის მეტად კრეატიული იქნება, ზოგის არ იქნება კრეატიული, ზოგის შეიძლება არც იყოს საერთოდ გულწრფელი, ამას აბსოლუტური მნიშვნელობა არ აქვს. ამ წარწერების მეშვეობით ეს წიგნები ხდებიან არა ცალკე აღებული წიგნები. სიტყვაზე ძმები კარამაზოვები არის არა დოსტოევსკის დაწერილი რაღაც წიგნი, არამედ ამ კონკრეტული ტიპის მიერ წაკითხული, აღქმული, გააზრებული და გარკვეულ ემოციებში გამოვლილი წიგნი, რომელიც დაწერა სხვა ავტორმა. და ეს საკუთარი პიროვნების რაღაცა პატარა ტერიტორიის გაზიარება სხვის მიმართ ალბათ არის კიდევ მიმზიდველობის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ასპექტი. და ხო, კიდევ ერთი რაც მინდოდა მე თქვა, ძალიან ხელი შეგვიწყო იმან, რომ წიგნი ჩვენთან არის საკრალური ნივთი. არაფერი, თავიდან ვფიქრობდი მეც რომ ეს პარადოქსი იყო, მაგრამ მე რომ დავფიქრდი, ასე რომ შევხედე მოვლენს, არანაირი პარადოქსი არ არის. საკრალურ ნივთებს არ აქვს პრაქტიკული გამოყენება. სწორედ ამიტომ ვართ განათლების მაჩვენებლით კი წიგნიერების დონით ბოლო ადგილზე. თუმცა მაინც წიგნი არის საკრალური. საკრალური, ანუ წმინდა ძროხას ხო არავინ არ ჭამს, არა და არ კლავს, იმ ქვეყნებში სადაც ეს წმინდანად არის შერაცხული, ხო? ასევეა წიგნი ჩვენთან. ეს არის ცალსახად პოზიტიური, ცალსახად დადებითთან ასოცირებული ამ იმიჯის მქონე ატრიბუტი, რომელსაც პრინციპში მოდი ნუ შევღალავთ, გვირჩევნია რომ შორიდან ვეტრფოდეთ და ვუყურებდეთ და რაღაცნაირად ისე ვეთაყვანებოდეთ შორიდან. სწორედ ამიტომ ამ მოვლენამ ძალიან ხელი შეუწყო ჩვენს მოძრაობას. ეხლა რა შეიძლება იყოს შემდეგი ნაბიჯები, ანუ საით შეიძლება წავიდეთ, რა შეიძლება შევცვალოთ. ჩემი აზრით, ბევრი პატარ-პატარა ცვლილებები
ცვლილებების გამოწვევა შეუძლია ამ პროცესის, ასე ვთქვათ, უფრო და უფრო გამასშტაბურებას. სხვა შორის ერთ-ერთი პირველი მინდა გამოვყომე გაცემის, ასე ვთქვათ, უნარი. გაცემის უნარი, რასაც ადამიანი თუნდაც საკუთარი ეგოისტური მოსაზრებების გამო იზამს, თუნდაც იმის გამო იზამს, რომ აი აქ თავისი წარწერა, თავისი მესიჯი მიიტანოს სხვა ადამიანებთან, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ადამიანები ნელ-ნელა ისწავლიან რაღაცა ძვირფასის გაცემას. ხო, აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ერთ-ერთმა მაგალითად მონაწილემ გასცა რეზო გაბრიაძის წიგნი, რომელიც უასცალია დაბეჭდილი და თითოეულ ამ ეგზემპლარზე არის ავტორის მიერ საკუთარი ხელით დახატული, ასე ვთქვათ, ნახატი. და ეს არის ძალიან ძვირფასი გამოცემა და უფრო ძვირფასი გახდება წლების მერე და ძალიან გამიკვირდა, როდესაც წავაწყდი, რომ ასეთი რაღაც ვიღაც გამოვუშვა სახეთი ალდა. შემდეგ რომ დავფიქრდი, ანუ გამშვებსაც დაუკავშირდით, მანაც გითხრა, რომ აანალიზებდა რა წიგნსაც უშვებდა, ძალიან კარგად იცოდა, შემთხვევით არ მოუსროლია, რაც ხელში მოხვდა და შემდეგ რომ დავფიქრდი, მხოლოდ ასეთის გაცემას აქვს პრინციპში აზრი. შენ თუ გაცემ მაკულატურას, რომელიც მაინც გადასაგდებია, ამას ეს იმხელა სიამოვნებას ვერ მოგანიჭებს, რამდენადაც საყვარელი ავტორის, საყვარელი ნაწარმოების ან თუნდაც კონკრეტულად საყვარელი წიგნის ეგზემპლარის გაცემა. არის ზრუნვა. ზემოთ ვილაპარაკეთ წიგნის საკრალურობაზე, ასე ვთქვათ. ამ წიგნის საკრალურობის გამო ძალიან ბევრ თავიდან პერვერსიულსაც კი გამოხმაურებებს წავაწყდი. ასე მაგალითად ადამიანები მართლა ნერვიულობდნენ, რომ გაწვიმდა და რა ვქნათ, ის წიგნი რო დასვალდეს, ან გადავეფაროთ, რამე ვუყოთ, იქნებ შევფუთოთ, რაღაცა არ დაიმართოს, რამე არ დაავადდეს წიგნი და ძალიან მიკვირდა, რომ მართლა თქვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც უსახკარო ადამიანების პრობლემა ძალიან მწვავედგა. ზამთარში ადამიანები იყინებიან უბრალოდ ქუჩებში, ასე პირდაპირ გაგებით ამ სიტყვის და ძალიან გამიკვირდა ამ ფონზე წიგნების მიმართ, ასე წიგნი ხო რა ფურცელია თან ერთადერთი არაა, ხო? დაიხევა, დაიკუჭება, სხვაც არის რა, მეორე რა პრობლემაა, ხო? მაგრამ შემდგომ ეს ფაქტი აუხსენი რა თქმა უნდა იმით, რომ წიგნი საკრალურია იგივე ადამიანისგან განსხვავებით. შესაბამისად, წიგნის მიმართ ასეთი დამოკიდებულება უფრო ბუნებრივიცაა ადამიანებისგან, ვიდრე თუნდაც სხვა ადამიანების მიმართ ასეთი დამოკიდებულება. და ადამიანები სწავლობენ პასუხისმგებლობას და სწავლობენ ზრუნვის უნარს იმუშავებენ მექანიკურად. დასავლურ ფილმებშიც თუნდაც ძალიან ბევრჯერ გვინახავს თამაშები, როგორ აძლევენ კვერცხს ბავშვებს და როგორ ერთი კვირა როგორ უნდა მოუარონ და გაზარდონ ეს კვერცხი და შეინახონ და არ შეჭამონ და არ დაამტვრიონ და არაფერი. დაახლოებით ასეთივე შინაარსის იქნება მოხეტიალი წიგნის პოვნა სხვა ადამიანის მიმართ, ისეც ხდება, რომ არ ჩააგდოს ჯაჭვი, ისეც ხდება, რომ მისი უპასუხისმგებლობის გამო თამაში არ გაწყდეს და ეს წიგნი უკვე მივიდეს შემდეგ და შემდეგ მოთამაშეებთან, წაკითხვის შემდეგ. და რაც მთავარია, წიგნიერების დონის ამაღლება. ეს იქნება თამდევი პროცესი აუცილებლად, იმიტომ რომ რაც უფრო განივრცობა პროცესი, რაც უფრო მეტ მასშტაბებს შეიძენს, გვერდით მოვლენა თან დევს ამას აუცილებლად მკითხველების გამრავლება. იმიტომ რომ ადამიანი პირად დაკვირვებებით, ემპირიული გამოცდილებით რასაც ხედავ, ადამიანი ნაპოვნ წიგნს ასეთი წარწერებით, ასეთი ფორმით უფრო წაიკითხავს, ვიდრე ჩვეულებრივ წიგნს, რომელიც თუნდაც შეიძლება მიცე. მაგალითად, ჩემმა დამ და ჩემმა ბიძაშვილმა იპოვეს რაღაცა ცუდი წიგნი, რომელიც მე რომ მიმეცა ასე, ხო, ჩვეულებრივად, აი მოდი წაიკითხე, აბა არ წაიკითხავდნენ, შანსი არ იყო. მაგრამ ეს ნაპოვნი თან იმ ცხელ კვალზე ნაპოვნი, ასე ვთქვათ, მათ უფრო დააინტერესა, უფრო მეტი ენთუზიაზმი გამოჩნდეს, დაიწყეს კითხვა, არ დაუმთავრებიათ ბოლომდე, რა თქმა უნდა, ეს წიგნის ბრალი იყო, იმიტომ რომ ცუდი წიგნი იყო და უინტერესო წიგნი იყო და საერთოდ რატო გაუშვეს არ ვიცი და მერე გაუშვეს თვითონ რა, ანუ ხო შეიძლება და კაი წიგნი რო შეხვედროდათ, აუცილებლად დაამთავრებდნენ ბოლომდე რა. ხო და ჩემი აზრით ამ თამაშის ფორმით მიწოდებული წიგნები გინდა არ გინდა უფრო მეტ გამოხმაურებას პოვებს მკითხველ ხალხში. და ბოლოს რაც მინდოდა მეთქვა, ეს არის ცოტათი ძალიან, ასე ვთქვათ, მომავალზე გათვლილი პერსპექტივა, მაგრამ შეიძლება ასეც მოხდეს, რატომაც არა, დაუჯეროთ დაუჯერებელი და ვიყოთ რეალისტები, როგორც ერთ-ერთი ცნობილი სლოგანი მეტყველები და ძალიან კარგი იქნებოდა თუ წიგნი შემოვა ქართულ სოციოპოლიტიკურ რაღაცა ავანსცენაზე მთავარ აქტორად. მკითხველი ადამიანი ჩაანაცვლებს ელექტორატს და ეს გახდება ცენტრი ყველა მოქმედების. ისინი ამას იმსახურებენ ნამდვილად, ისინი რომლებიც
თავიანთი თევზის თვალებით და არაფრის მეტყველი გამომეტყველებებით ამდენი წელია უკვე აწარმოებენ ჩვენს რაღაცა ტვინების რეცხვას, ჩვენი ტვინის სარიელ ფურცლად ქცევას და მასში 1000 არასაჭირო ინფორმაციის ჩატენვას. ჩვენ შეგვიძლია რომ ეს ამ მოძრაობას მივუწევთ ერთგვარი სოციალური წინააღმდეგობის კონტექსტიც და ამით დაუპირისპირდეთ მათ, რომლებიცთვისაც ჩვენ უბრალოდ რაოდენობა ვართ, მასა ვართ, უსახური მასა, რომელსაც გამოიყენებენ რაღაცეებისთვის. თავიანთი აბსოლუტურად არანაირი იდეის და არანაირი არსის მქონე საქმიანობებისთვის. ძალიან კარგი იქნება თუ ძალაუფლებას, ასე ვთქვათ, გადავცემთ მკითხველ ადამიანს და წავართმევთ ელექტორატ ადამიანს, სიტყვაზე ასე რომ ვთქვათ. კეთილი, სულ ეს იყო რომ მეთქვა თქვენთვის. მინდა რომ ბოლოსთვის დაგიტოვოთ წიგნი, რომელსაც აქვე გაუშვებ სახელმწიფო და კეთილი იყო თქვენი მობრძანება თამაში. მადლობა.